ვაგრძელებთ ყოველდღურ მოაზე საუბარს და საუბრობთ სიგმა და პიპმებზე. გავიხსენოთ უბრალოდ, რომ კოვალენტური ბმის თეორიის თანახმად ორი ატომისგან მოლეკულის წარმოქმნა დაკავშირებული არის მათი სავალენტო ელექტრონების გაწყვილებასთან და ამ დროს მათი ელექტრონული ღრუბლები ურთიერთ გადაიფარება. ელექტრონების გაწყვილების აუცილებელი პირობა გახლავთ მათი სპინის საპირისპირო მიმართულება. წარმოქმნილი ელექტრონული წყვილი განახორციელებს ქიმიურ ბმას და რაც მეტია ელექტრონული ღრუბლების გადაფარვის არე, მით უფრო მტკიცე იქნება ქიმიური ბმა. ერთი ელექტრონული წყვილი წარმოქმნის ერთ მარტივ ბმას. აი მაგალითად, თქვენ ხედავთ თქვენს ეკრანებზე ერთი ელექტრონული წყვილი, ანუ წყალბადი და წყალბადი. ხდება ეს ორბიტალების გადაფარვა და წარმოქმნება ერთი მარტივი ბმა. მაგალითად, ქლორის შემთხვევაში ხდება pp ორბიტალების გადაფარვა, მაგრამ ამ შემთხვევაში ხდება წარმოიქმნება ერთი მარტივი ბმა. ეს ორივე იყო არაპოლარული შემთხვევა. ხა პოლარული შემთხვევა ნახოთ. ამ შემთხვევაში ხდება s-ის და p-ის გადაფარვა, ანუ h ქლორის შემთხვევაში, მაგრამ ამ დროსაც წარმოიქმნება ერთი მარტივი ბმა. ერთი მარტივი ბმა. კოვალენტურ ბმას, რომელიც წარმოიქმნება ატომური ორბიტალების გადაფარვით, ატომბირთვების ცენტრების შემაერთებელი წრფის გასწვრივ, ეწოდება სიგმა ბმა. ანუ ყველა ამ სამივე განხილულ შემთხვევაში ადგილი აქვს სიგმა ბმის წარმოქმნას. ანუ ეს არის ერთმაგი, ანუ მარტივი ბმა. მაგრამ ჯერადი ბმები შეიძლება წარმოიქმნას ორმაგი ან სამმაგი და აი ესეთი ბმები დამახასიათებელი არის მრავალვალენტოვანი ატომებისგან წარმომდგარი მოლეკულებისთვის. აი ძალიან კარგი განსახილველი არის მაგალითისთვის აზოტის მოლეკულა. ანუ სამმაგი ბმა არის, როგორც ხედავთ, და აზოტის მოლეკულის წარმოქმნის ხდება p ორბიტალების გადაფარვა, წარმოიქმნება სამმაგი ბმა, px და px გადაფარვა ხდება x ღერძის გასწვრივ და sigma ბმა ეწოდება მას და py და pz გადაფარვა, ორბიტალების გადაფარვა სიბრტყეში ხდება sigma ბმის პერპენდიკულარულად, ანუ მართობულად, და ასეთ ტიპის ბმას ეწოდება პი ბმა. ანუ აქედან გამომდინარე, აზოტის მოლეკულაში აი სამმაგი ბმიდან, სამი ბმიდან ერთი გახლავთ sigma და მეორე ორი გახლავთ პი ბმა. ანუ აქედან შეგვიძლია დავასკვნოთ უკვე, რომ კოვალენტურ ბმას, რომელიც წარმოიქმნება sigma ბმის პერპენდიკულარულ სიბრტყელში, სიბრტყეში პი ბმა ეწოდება. ძალიან ხშირად, როგორც უკვე გითხარით, sigma ბმას უწოდებენ მარტივ ან ერთმაგ ბმას და შედარებით მტკიცე ბმა არის, იმიტომ რომ მისი გახლეჩისთვის არის უფრო დიდი ენერგია საჭირო. პი ბმის წარმოქმნისას ხდება პი ორბიტალების გვერდითი გადაფარვა და ამიტომ იგი sigma ბმასთან შედარებით უფრო სუსტი ბმა არის და აი თქვენ გაქვთ ახლა სტატიკური თვალსაჩინოებები, ანუ sigma ბმების წარმოქმნა და აი პი გადაფარვა, ანუ პი ბმის წარმოქმნა. შესაბამისად sigma ბმის გახლეჩას გაცილებით მეტი ენერგია სჭირდება პი ბმის გახლეჩასთან შედარებით. აქვე მინდა აღვნიშნო ისიც, რომ ჩვენ სემინარზე უკვე განვიხილავთ კონკრეტულ შემთხვევებს ორგანული ნივთიერებებისთვის, ნახშირწყალბადის მოლეკულებისთვის ძირითადად,
ასე რომ ამ კონკრეტულ ორგანულ მოლეკულებზე ამ შემთხვევაში არ ვისაუბრებთ, ვისაუბრებთ სემინარზე. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ თქვენ ამინომჟავებში შეგხვდებათ პეპტიდ, უფრო სწორად კოვალენტური ბმის სპეციფიური სახე, სპეციფიური ფორმა. ამ შემთხვევაში ჰიბრიდიზაციასთან ამას არანაირი კავშირი არ აქვს, უბრალოდ იცოდეთ, რომ მისი ერთ-ერთი ნაირსახეობაა, ასე ვთქვათ, კოვალენტური ბმის ეგრეთ წოდებული SS დისულფიდური ხიდატები, რომელიც გვხვდება ცილის მოლეკულაში, ცილის პოლიპეპტიდურ ჯაჭვში, სადაც ერთი ამინომჟავა უკავშირდება მეორეს, იქ სადაც ერთად მოხდება ამინომჟავა ცისტეინი, მათ შორის მოხდება შეერთება, გამოიყოფა წყალბადი და წარმოქმნება მათი ნაწარმი ცისტინი, სადაც იქნება ასეთი ხიდაკის, ანუ ასეთი ხიდაკის სახე იქნება მას, ანუ SS დისულფიდური ხიდაკი ასე უწოდებენ. აი ხედავთ თქვენ ინსულინის მოლეკულაში ეს ცისტეინებს შორის ყვითელი ხაზებია, მე უბრალოდ თაგვით ვერ გაჩვენებთ, რომ პროგრამულად ისეა, რომ თაგვს თუ გამოვიტანო გაქრება ეს სურათი. აი ეს SS დისულფიდური ხიდაკები თითქოს ამუკერავენ, ამუგვირისტება ხდება ცილის პოლიპეპტიდური ჯაჭვის პირველი სტრუქტურის, პირველადი სტრუქტურის და შესაბამისად აძლევს დამატებით სიმტკიცეს, აი ლიზოციმის შემთხვევაშიც. თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ეს SS დისულფიდური ხიდაკები. და შემდეგი სახე, რაც ასევე არის კოვალენტური ბმის ნაირსახეობა და გვხვდება მხოლოდ ამინომჟავებს შორის, წარმოიქმნება და შესაბამისად გვხვდება ცილის მოლეკულებში, ეს არის პეპტიდური ბმები. პეპტიდური ბმები, რომელიც წარმოიქმნება ერთი ამინომჟავას ნაშთის კარბოქსილის ჯგუფსა და მეორე ამინომჟავას ნაშთის ამინო ჯგუფს შორის გამოიყოფა წყალი და წარმოიქმნება ასეთი ბმა CONH ბმა. ესე იგი, როგორც ხედავთ, პეპტიდური ბმა არის წარმოქმნილი CONH ატომებისგან და როგორც გაირკვა, ეს ატომები არიან ერთ სიბრტყეზე განლაგებული. აი ეს ბმა, CN ბმა, ანუ ამ CN ბმის სიგრძე არის 0,132 ნანომეტრი. და სხვა ერთმაგი CN ბმისგან განსხვავებით, რომელიც თქვა სხვა ორგანულ ნივთიერებებშია, მაგალითად ამინებში, ეს არის უფრო მოკლე. ანუ მაგალითად CN ბმის სიგრძე ამინებში არის 0,157 ნანომეტრი. და ორმაგი CN ბმის სიგრძეზე უფრო მეტი არის ეს. იმიტომ რომ ორმაგი CN ბმის სიგრძე არის 0,127 ნანომეტრი. ესე იგი, გამოდის, რომ პეპტიდურ ბმაში, პეპტიდურ ჯგუფში CN ბმას უჭირავს რაღაც შუალედური მდგომარეობა ერთმაგ და ორმაგ ბმას შორის და მას მხოლოდ ნაწილობრივ შეიძლება ქონდეს ორმაგი ბმის თვისება. საქმე იმაში არის, რომ ნახშირბად ატომი, აი კარბონილის ჯგუფის ნახშირბად ატომი არის SP-ურ ჰიბრიდიზებულ მდგომარეობაში და მის პი შეუღლებულ სისტემასთან, უფრო სწორად მის პი ელექტრონულ სისტემასთან აზოტის ატომის გაუზიარებელი ელექტრონული წყვილი საკმაოდ ადვილად შედის შეუღლებაში. შესაბამისად წარმოიქმნება ელექტრონული სისტემა, რომლის სიმკვრივეც იქნება გადაწეული უფრო მაღალი ელექტროუარყოფითობის მქონე ელემენტის ატომისკენ, ანუ ჟანგბადის ატომისკენ. შედეგად ბმა განიცდის დეფორმაციას, იმიტომ რომ CO ბმა ჩვეულებრივთან შედარებით გრძელდება და CN ბმა კიდე პირიქით ერთმაგ ბმასთან შედარებით მოკლდება, იმიტომ რომ ჩვეულებრივი ერთმაგი ბმის სიგრძე კიდე ერთხელ ამბობ, არის 0,157 ნანომეტრი და ამ შემთხვევაში ეს არის 0,132 ნანომეტრი. ამიტომ რა ხდება? ამიტომ ხდება ის, რომ აი ეს ერთმაგი CN ბმა ფლათ ერთმაგი არ არის, ანუ ნაწილობრივ ორმაგი ბმის თვისებებსაც იძენს. ამიტომ მის გარშემო ბრუნვა, თავისუფალი ბრუნვა შეუძლებელი ხდება, ანუ ხის ბუნებას იძენს და შესაბამისად ეს დამატებით
დამატებით სიმტკიცე საძლევს ამ ბმას. ანუ საკმაოდ მტკიცებმა არის და სწორედ ანუ პირველადი სტრუქტურა ფაქტიურად ეფუძნება მას და დისულფიდურ ხიდაკებს. ორივე არის კოვალენტური ბმების, თუმცა არის ასეთი სპეციფიკური განშტოება კოვალენტური ბმის.